ჯილო მშვიდობისა ხალხო, ჩვენ გავიღვიჯეთ. ბუნიმ. ევამ და მე, ევა ეხა წავიდა რიგით და ესეც ნახე. ახ, მოკლედ, დილა მშვიდობისა ყველას. გუშინ გავიარე მიღების და უარყოფის ყველა სტადია კატაზე. ანუ მქონდა სერიოზული შიშები, რომ ვაიმე რამე არ ქონდეს, ბონის არ გადაედოს, ბონიმ ფხანა რო დაიწყო, მერე ნექსგარდი რო დავალევინე. ისე არ ჭამდა, როგორც ჩვეულებრივად ჭამს ხოლმე. ხო და ისა მერე ესე აკეთებდა. აძაღლეს გული რო ერევათ ხოლმე წუხელს საღამოს და ყველაფერი ვიფიქრე. გავარკვიე ჩატ-ჯიპიტის და ყველაფერი რა, ისევ იქამდე მივედი ყოველ ჯერზე, რომ ნექსგარდის შემდგომი ის არის. ხო და მოკლედ აი პროსტა რა არ ვიფიქრე, რაზე არ ვინერვიულე. კატას ჭირ წამალი დავალევინე, მერე კუჭიაქაში და ისა მაგაზე ვდარდობდი, მერე ვაიმე იქნებ ჭირ წამალმა რამე დაუშავოს, თქო მაგაზე ვდარდობდი. სახლიდან გარეთ უბრალოდ ვერ გავედი. ვიყავ მთელი ღამის უძინო, ანუ ჩემთვის უძინულობა კატასტროფულად მოქმედებს ჩემზე. ისე წავიდა ეხლა იქ არ ქნევს და მირთვას. კაი გოგო, კაი გოგო, აბა. ხო და ისა. მერე ეს კატა ტიროდა, გავდიოდი ვეფერებოდი, მაგრამ ჩემთან უნდოდა, ანუ უნდოდა რომ აი აქ ამოსულიყო ან კალთაში ჩამჯდარიყო, მაგრამ ტაკო ჩამოტრაწული ქონდა. დავბანე ბევრჯერ, მაგრამ აღარ ვბან, იმიტომ რომ მეშინია არ გაცივდეს. კი ვაშრობ, მაგრამ სახლში რო ვერ შემომყავს, რო გაცივდეს. ამიტომ ჯერ სანამ არ გაუვლის, ამ ჭიების გამოიცისო ეგრე კუჭის აშლა, მერე რო საკვები რო შეიცვალა, ანუ დედის რძიდან კორმზე რო გადავიდა. ხო და ის, მოკლედ დრო მივეცი ჩემ თავს კნუპს, ბონის. ევა ძალიან კარგად არის. ბონიც ნორმალურად არის. ისე აღარც განიცდის. თამაში უნდა, ესე ცხვირით ესე უკეთებს ხოლმე თამაშიო. დღეს უფრო უკეთ არის კატაც, ანუ ნაკლებად აქვს ის რაღაც ჩამოსვლილი უკან. ხო და მოკლედ ძალიან ცუდად საშინელად ვიყავი წუხელ, მაგრამ გამოვიძინე. მიუხედავად იმისა, რომ არეულ-დარეულად, ანუ ევასაც ცუდად ეძინა წინა ღამეს და აქედან გამომდინარე გუშინ შუადღესაც დაიძინა, შუადღესაც არა, საღამოს 6-ისკენ დაიძინა და რავი რომელზე გაიღვიძა, არც ვიცი, კაი 1-3-4 საათი ეძინა რა და მერე ღამე გვიანობამდე აღარ დაიძინა. ხო და მე იკასაც ეძინა, იკას ეძინა, ხალხო, ესე იგი სანამ ევა დაწვებოდა, იქამდე დაწვა იკა და ესე იგი იკას ეძინა ევამდე, ევასთან. ხო და მერე საღამო რო იყო, მე დავწექი, დავიძინე, მერე ევას და იკას ხმებმა გამაღვიძა, რაღაცა დროის მერე ესენი ერთად ვერ რიგდებიან ხოლმე, ჩხუბობენ. ხო და გამაღვიძა მაგ ხმებმა, მერე ავდექი და 2 საათზე ავდექი, მე ვიყავი ამასთან. ცოტა ხანი მერე ერთად წავედით, დავწექით. კიდე მაგ დროსაც კატას ვაჭამე, უი კიდე რას ვუკეთებ, იცით კატას? ისა შალე ხო უდევს იქ ყუთი დაუდე კიდე, რომ აქეთ-იქიდან ნიავმა არ დაუბერეთ. მერე ეს ყუთი რომ ქარმა არ წაიღოს კატიანათო მითხრეს. ახლა ის დავუდე, რა ქვია, ორნახევრიანი მგონი პეფსის ისა, რა ქვია, ბოთლი წყლით სავსე. მერე დავაწვინე, რომ ეს იმ დებილმა ზედა წაიქციოს მეთქი და დავაწვინე. ვაიმე რამდენ რამეს ვფიქრობ პროსტო. ხო და ისა. 500 გრამიან მილილიტრიან იმაში წყალს ვუსხავ და თბილს, აი სადღაც 80 გრადუსს რა. აი ამდენს წყალს და ცხელს და მერე ცოტას ამდენს ცივს ვამატებ რა, რომ ძალიან არ დაიწას და ეგ საღამოს დაუდე, მერე შუაღამის ესეც დაუდე, ხო და თბება მერე კარგად არის. ჭამს, სვავს და არის მოკლედ რა. აი ეგრე. ეხლა ეს არის, ესე იგი ძალიან დიდი პერიოდი ქონდა, უნდოდა ჩემი კბილის გამოკვრა, ლანძღვა, მაგრამ ვერაფრით ვერ იწყებდა, მიზეზი არ ქონდა. თუმცა უმიზეზოთაც იწყებს ხოლმე, მაგრამ მაინც რაღაცას ხან რას ელოდა, ხან რას და მერე ის ქორწილის ამბავი რო გაიგო, დაიწყო, მერე ეს კატა დაემატა და არ გაჩერებულა ორი დღე პირი არ გაუჩერებია. მთელი დღე დაიძინებს, გამოიძინებს, მოიდრიბავს ენერგიას, ლანძღვავს კიდე. ერთ თეფშსაც კი არ რეცხავს სპეციალურად, რომ ანუ მე არ დამეხმაროს რა. ხო და მოკლედ აი ეს ყველაფერმა ერთად მივიყარე თავი თან PMS-ი, თან, რავი, მაგრამ აი რავი, არ შემეძლო მაგის დატოვება იქ. იმ დღეს ესე რომ ყვიროდა და მეძახოდა, აი ესეთი განცდა მქონდა. ანუ მე კატის კვლევა არ მინდოდა ხალხო, კატას აღარ ვფიქრობდი რომ მოვიყვანდი. მგონი პირი რატო გაილოკე? გაგა ხო არ შეჭამ? ჰა დედა, გაგა შეჭამ? დედა. ნახო უნდა. მოკლედ კბილებო, რა ვიცი, ლობი რომ მაქვს ცოტა რაღაც, ცოტა ყოფილა. ცოტა რა, ჩვეულებრივი ოჯახისთვის ნორმა, მაგრამ ანუ ჩვენი ოდენობისთვის არის ცოტა. ხო და შესაბამისად ისა ვფიქრობ მაგის გაკეთებას, მაგრამ რავი, ცოტა არის. ცოტა რა. 900 გრამამდეა, 800 რაღაცა რა. პროსტო ჩვენთვის არის ცოტა, თორე ისე არაა ცოტა. ოკეი, ეხლა ჯერ ყავა მოვიდუღოთ, ყავა დავრიოთ და მერე ისა. დანარჩენზე მერე იმას ვქნათ რა, ვიზრუნოთ. ამას მერე გავრეცხავ ყავას ვერ და ეს ქსელი არის ამას გადაგდება მინდოდა და გავრეცხავ და დავადგავ, რომ გუშინ მინდოდა წუხელ, მაგრამ აი ფიცივი და არაფრის თავი არ მქონდა რა. აი, რავი. ეგეთ დღეში ვიყავი. არ ვუშრებ, იმიტომ რომ არ მინდა რომ აქ სადმე ქნას. ყვირის, მაგრამ ანუ მშიერი არ არის, მწყურვალი არ არის, სითბო აქვს, აქ ჩემთან უნდა. ანუ იმიტომ ყვირის, რომ ჩემთან უნდა რა, ხო იცით ცხოველი როგორია. ადამიანი რო ადამიანი გაკყიდის კომფორტისთვის და საჭმლისთვის და ცხოველი არ არის ეგეთი, ანუ იმას ეხლა იმ საჭმელზე და თბილ ბუდეზე მეტად მე რო აქ ვარ და მე რო მოვეთიერო ეგ. ხო და გავდივარ და ვეფერებ, იცი რამდენი ვეფერე ეხლა იქ ვიყავი. აი ესე ყვიროდა და ისევ ისე ყვირის, გეგონება საერთოდ არ მოფერებივარ. იმიტომ რომ არ ყოფნის ეგ. პატარა არის. და აკლია ეხლა თავის დედის სითბო. ხო და ადამიანის გამინდა რომ მიინგურს. ამიტომ ყვირის. მაგრამ გარეთ რო იყო და იქ ქვემოთ და იქ რო ეს ყვირის და მაშინ კიოდა. ანუ ის არ იყო ყვირილი, ის იყო კივილი. მგონი გეყოფა ეს აქედან გაშვება. ეხმაურება. ანუ მოკლედ ესე ხალხო, აი ეს ხანალში ვარ. ესეთ დღეში. ესეთ დღეში ვარ, უფრო სწორად რომ ვთქვათ. ევა ძალიან გახარებულია. ჩვენი კატა არიო ამბობს. ხო და ძალიან მიხარია რომ უყვარს. და მიხარია რომ ანუ არ. გაიზრდება ცხოველების სიძულვილი. პრინციპში არც ერთი ჩემი შვილი არ გაზრდილა მაგაში, როგორ გაიზრდებოდა ჩემი შვილი მაგაში. ხო, და ძალიან მიხარია ეგ, იმიტომ რომ ძალიან ადამიანურები არიან, როგორც რამას ვთქვით. ბავშვია, წეღან ყიროდა და ეხა თამაშობს. ისეთ კატას დავაყენებ ხალხო. ისეთ კატას დავაყენებ, მოდი ვნახეო რა, გოგოები მოდიოდნენ, შვილი გვინდა შენი კატისგანო, გოგო კატები, აი ესეთ კატას დავაყენებ. ბიჭია. გუშინ ესე იგი რუსული ტიკტოკი ამოვაბრუნე, ესე იგი რუსებს ისეთი ვიდეოები აქვთ, როგორ უნდა გავარჩიოთ კატა გოგოა თუ ბიჭი, ისეთი დეტალური. ხო და ავიყვანე დღეს შევხვედრე და მინახე ისინი რა ქვია სათესლეები ზრდილობიანად რო ვთქვა. ამიტომ ბიჭია ბიჭი. ოტო, ალბათ ოტოს დავარქვი. სახელები დამიწერეთ აბა ვარიანტები რა დავარქვა. ოტო ამ დღეს არ მოწონს, დანარჩენები, ანუ მე-19 დღეს მოგვწონს, დანარჩენები ამბობენ ხო და რამე კაი სახელები აბა ბიჭი კატისთვის დაწერეთ. თუმცა ოტო მე მომწონს. გაჩუმდი! ჩუმად მიდი დაიძინე! იმაზე უნდა რომ ავიდე სკამზე. და პროსტა რომ ვისვამ, იმას ვიფარებ, რა ქვია, ბონის პელიონკას და ვისვამ. კი არ ჩერდება. აი ეს უნდა რომ ამოვიდეს და აქ დაჯდეს. ანუ რაღაცა რო ქვემოთ დევს და ეგრე, ანუ ხვდება და ეგრე არ უნდა. ხო და მოკლედ აი ესე, რა ვიცი, აბა. ესეთი მხიარულება გვაქვს ბრჭყალებში. ამ დროს გასასვლელი ვარ, საყიდველი მაქვს რაღაც მანტო, პალტო, რა ვიცი რა ჯანდაბა უნდა ჩავიცვა ზემოთ ქორწილში. წარმოგიდგენ ევას რო დავყოვე და წავალ აქ რა ამბავი იქნება. ვფიქრობ ევას ხო არ წავიყვანო, ევა მეცოდება. იმიტომ რომ იქ ხმაური და გვიანობამდე არ წამოვა და ბავშვი კი ცოდვაა, იქ ხმაური და რაღაცა, მაგრამ აქაც ეს აუ რა რიებს აწევს ნეტა იცოდეთ. მთა რომ მე არ ვიქნები და ჩემი სუსტი წერტილი ეს რო არ იყო იცის ახლა ეგ და რას მაგას გამაზობს კაცო. ხო და ასე. მაგრამ იცი რა, ამაზე რთული ცხოვრებაში გადაწყვეტილება არ ქონდეს და აი მისაღები რა. ამას მოვაგვარებ. ნუ ყვირი ხარ ოტო! ჩუმად! ცოტა სიმკაცრე სჭირდებათ ბავშვებს. ცოტა. განსაკუთრებით ბავშვ კატას და ზარს. არა, ბონი ისეთი ტიპია, სიმკაცრე ამას არ სჭირდება. ძალიან ისეთია. ნაზი, ტკბილი, თბილი და ჩემნაირი, რომ კაცრად რო იქცევი, უფრო ცუდად იქცევა. აი მე ფრჩხილი მომიჭერი. გამოდი, გამოდი. მოდი, გამოდი. ბონი. გამოდი. დროზე. ბონი, მოდი ჩემთან. აბა დროზე. ბონი, გავიდეს, მე შემოვიყვან. გავიდე მე. იქ ფეხი არ ჩადგას ის ქუქნია ისა. სადა? აი აქ, აი გამოტიდე. არ ვიცი კუჭი აშლილი აქვს თუ რა. გამოიტიდე. მინდა. მოიცადე? წვეთებია. მომწმინდა. აი ბატონი, მოიცადე. ნუ ჭყარი ხარ. მოდი ბანჩქა შენ არ იყვანე. არ უნდა ხო, ხო. აქ არ არის, აქ არის. უნდა იცალო წარაღო იმაში იქნა, ხო? ხო, კარგია. უნდა იცალო წარა, ხო? ჩუმად. აი. თქვენ თუ აკეთებთ ხოლმე. თუ გაგიკეთებიათ ესე იმ დღეს, იმედია არ დაგჭირდავს. ევა მოდი. ევიტო. მოდი რა გაჩვენო. მოდი ლობიო გაჩვენო. იცით როგორ მეჩხუბება ხოლმე, ბავშვები რომ მოიზრდებიან ხოლმე, ხო იცით? და სივრცეს რო დაურღვევ და რო დაგიღრენენ. ნახე ლობიო დე. იქ არ არის არაფერი. ლობიო იყო. ნახე? აბა ხელი ჩაყავი. უნდა გავარჩიო, ნახე. მასე უყურე, ესე უნდა გავარჩიოთ. ნახე, ნახე, ეგრე არ ჩამიყარო. ევა, ნახე. დე, ნახე. უყურე, ნახე, აი ესეთი არ უნდა ჩავყაროთ, უყურე, ეს არ ვარგა. აი. ხვდები? კარგები უნდა იყოს. ნახე. აი აქედან უნდა ჩავყაროთ, აი, აქედან. ყოჩა. მაშინია, გაშინია. ნუ გაშინია ლობიო, უნდა მოგხარშოთ და შეგჭამოთ. არა, მიშინია. ნუ გაშინია. დამო. მიყვარს ჭამა. მიყვარს ჭამა, უნდა ჭამო. შენ შეჭამ ევა ლობიოს, ევა არ ჭამს ხოლმე ლობიოს. მე ლამაზი ლობიოა. ნე. ამე არ ვიცი, მე თუა. უნდა ჭამო. კი. How do you do? ნახე, აქედან რო ჩამიყარ უყურე. აი ეგრე, ხო, მიდი. ნახე. ბონე. რას აკეთებ? ბონე. ბონი, ბონი. ძვირია, მოცერი გეტკინება. ცხვირს იქ ნუ უყო ბონი, თორე მოცერი გეტკინება. კაი წაბლი. კაი წაბლი მინდა რომ ვიყიდო გოგონ შკებო და გოგონებო ძვირფასებო. გაიმათვებდი. მე ამ გაოცები ჩემს რასაც ხედავ და გვოებსო. რა კარგიობიო არა გაფრუჭებული არ არის. რავი, რაც არის ამას მოვხარშავ, რა ვქნა. მეგონა რომ მეტი იყო. რა კარგად ნახე, ეს ჭუჭყიანია. ნახე? ეს არ გვინდა ხო? ეს არ გვინდა. ბონი დაანებე კატას თავი, მოეძახი. დედა ეს კუჭია. იქ დადი. ეს კუჭია. ეს არა, არა, ეგენი არაა კუჭი. ჭუჭყიანი არ არის ეგ. აქ არ არის ჭუჭყიანი. აი ესაა ჭუჭყიანი, ნახე. კუჭი. ეს არა. ეგ არ არის ჭუჭყიანი. ესე მე ხა კიდევ უნდა გავრეცხო კიდევაც, იცი? ია, ესე ია, ია, მოდის, მოდის. შედე. კაია. ეს გაფუჭულია. არა, არ არის გაფუჭებული, ჩაერე, კაია. ო, აი ეს გაფუჭებულია. აჰა, გაფუჭებულია, არ ჭამო, ბონი არ ჭამო. ბონი არ ჭამო, გაფუჭებული, თორე მოცერი გეტკინება. მე მაქვს ესე მწვანე. მწვანე ცხვირი ექნება? აჰა, არ შეიძლება. ცხვირი მწვანე გაგიხდება, ბონი არ შეიძლება. ბონი ჯერ არ ჭამო. მე ნახე კიდე, მწვანე ჭუჭყიანი. არ ჭამო ლობიო ბონი. მე არ ვარ ძველი. მე არ ვარ ჭუჭყიანი, არ ვარ ძველი. მე ცუდა ვარ. მე ცუდა ვარ, მე კარგი ვარ, შემჭამეთ. მე თვივი ვარ. მიდი ჩამეკიდე. მე დიდი ვარ, მე არ ვარ ძვირი. აი ეს არ გვინდა, ნახე პატარა. ეს არ გვინდა. მე პატარა ვარ, ჩემი მინდა. არა, ეგ გვინდა. ეს. აი, აბა ნახე, ხელი შეყავი ესე. შეყავი ხელი. მიდი, ნახე. შეყავი ხელი. ოკეი. როგორია? დედა. ეხლა უნდა მოვხარშოთ, გავრეცხოთ. აჰა, ჭუპა-ჭუპა უნდა გავკეთოთ. ლობიო, ჭუპა-ჭუპა უნდა გაიკეთო. არა, მეშინია, ნუ გეშინია, კარგია, სუფთა გახდები. ავა კუჭი გაქვს. ჭუჭყიანი ხარ, სასაბამი. თვალი დამუჯე, თვალი დახუჯე. ყურში წყალი არ ჩადივიდეს. ლობიო. დამო, წყალი უნდა. წყალი უნდა გავრეცხოთ. ეს არის დედა, ეს უნდა გარეცხო. რომელი უნდა? რატო ქერი, რატო თბილი, თბილით გავრეცხოთ, მოდი, ოკეი? მოიცა ხელი, ხელი. მეშინია, მეშინია. ნუ გეშინია, ნუ გეშინია, ლობიო, კაია ჭუპა-ჭუპა. ლობია, ნუ გეშინია. ჭუპ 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 ჭუპ. ჭუპ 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 ჭუპ. დედა შია. უნდა ჭამო. უნდა დაიბენო. ლობიო, ლობიო, ნა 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 ნა. ნახავ კიდე იქნება ცოტა სადმე კიდე მაქვს. გინდა სხვა ჯიში იყოს, რა ვიცი რა. ცოტა არის ძალიან ჩემში. არა, ნუ თუ არ არის გავაკეთებ. დედა, თუ. შევხედოთ. რამდენი იჩხუბა? რომელი მინდა? აი ეს. რომელი? აი ეს. ისა, ნახე, ესე. ნახე, აი თორ ის უკვე ფერი არ მინდა. ნუ გეშინია ჯერ ფერი. უნდა მოიხარშო, ლობიო. ფერი კარგია. ლობიო ხარ.